من چه پتلی مویتونه سی دارم آخویده چه میز نوتی کامادش Dilam shuda pisa chemon zir pasevo. Qolas dilam shuda pisa. Oh, es kali shuset medeba. Shatari. Abar kor khart, rogor tsandebit, rogor gigit. Hot. Esegi ekha kavi khitse, cha taigre cha moedi ezoshim. Ai. Simadlo kitkhat. Verts ki tsarmomivgenia, rogor sheileba utskhovrobte. Iset binashi. Сада цкалуга, цазо шивер камова. Ай марсла ве цармоиген, цармомидгения. Эмто рад. Машина цкиоца цива холме, ан цвимсан рамештия мудия чамовдвар холме, имторо разнае ткбеби ძალიან. Дღეს არის ჩემოძვირფასებო 19 ივნისი. Да მე მაგ ძალიან მკვეთრად შეგრძნება იმისა, რომ ხვალ თორნიკეს დაბადების დღეა. ჩემი პირველი შვილის დაბადების დღეა და ის ხდება 13 წლის. წარმოიდგინეთ, 13 წლის ხდება ჩემი პირველი შვილი. სასწაული შეგრძნება. არც კი მჯერ არ ამხელა შვილი მყავს. და თან როცა ამ ყველაფერს ვიაზრებ, ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან სწრაფად გადის დრო, ანუ ისე გადის დრო. პირველი ერთი წელი დგას ნელა გადის და მერე ყოველ წელთან ერთად უფრო და უფრო ჩქარდება, ჩქარდება, ჩქარდება და რაღაცა ოცარი სისწრაფით გადის დრო. ხოდა ფიქრობდი, რომ მე არ მაქვს მოყოლილი ჩემი მშობიარობის ისტორიები არც ერთი და ფიქრობდი, დღეს მოყვები თორნიკეს. დაბადებას, როგორ დაიბადა თორნიკე. და ანუ ყველაფერი რაც გონებაში მახსოვს აღვიდგენ ამ ყველაფერს და აუცილებლად მოგიყვებით და აუცილებლად გაგიზიარებთ, იმიტომ რომ ძალიან დაუვიწყარია დედისთვის შვილის დაბადება, თან როცა ეს პირველად ხდება, თან როცა ეს ხდება ნაადრევად. გეშინია კიდე. თავზე გაუტკივრებას არ იკეთებ და მე ჭკუიდან გადადიხარ. და მინდა რომ ეს ყველაფერი თქვენ გაგიზიაროთ. ხო. კიდე დღეს რას ვაპირებ? დღეს ვაპირებ, რომ აუ დალი, ნუ მე ხახუნები დასაწოლ ტანსაცმელზე. ბეწვი გწვივა, ძალიან მიყვარხარ, მაგრამ შენი ბეწვი საწოლში ჩაწოლა არ მინდა. ჩადიდეს, მიდი. აი. ხო. დღეს მინდა გავაკეთო თორნიკეს შავი ტორტი. აუცილებლად შევეცდები, რომ რეცეპტი გადავიღო. შავი ტორტი უნდა ბანანით. ხო. კიდე საღამოს მოუზელ ცომს ხაჭაპურისთვის. წნიანი გადაიფიქრა და სუში მოიფიქრა, სუში უყვარს ძალიან და სუში იყოსო და ხვალ უნდა წავიდეთ თათმეტის პარკში. ძალიან მიხარია ის, რომ ესე იგი არის თურმე იოგის კვირეული. მე დიდი ხანია ჩემი ფასეულობებით და შეხედულებებით იოგამდე მივდივარ. უბრალოდ მქონდა პერიოდი, როცა მე იოგას ჩემი სახლში ვაჭიშობდი. და უნდა ვთქვა, რომ გასეირნებას თუ ამოვიღებს და არ ჩავთვლით, არც ერთი სპორტის სახეობიდან მე ეგეთი სიამოვნება არ მიმიღია, როგორც იოგისგან. თუმცა რატომღაც მივატოვე და ალბათ იმიტომ, რომ არისო თლიანი მზაობა. ახლა მაგ რაღაცნაირი მთლიანი მზაობა და სულ ფიქრობდი იოგაზე. სულ ფიქრობდი და გუშინ ამომიგდო ფეისზე, რომ თურმე არის იოგის კვირეული.
და რომ ერთ-ერთი შეხვედ რა იმართება მთაწმინდის პარკში, ან ჩვენ ისეთ დაგეგმილი ქონდა, მე დონიკას კითხა რომ დედა სად გინდა, მე გოგოები რომ ვიყავით მუშთაიჩში, ჭამის პარკში, იქ წავიდეთ შენს დაბადების დღეზე, თუ გირჩევნია რომ მაგალითად წავიდეთ მთაწმინდის პარკში. და დონიკამ აირჩია მთაწმინდის პარკი, დაგეგმილი ქონდა რომ მიდიარ მთაწმინდის პარკში, ხო და ძალიან მიხარია რომ აი ესე გამოვიდა. და თუ მაგალითად შესაბამის დროს დავამთხოვთ, გავარკვევ რომ საათზეა ეს იოგის ამბავი, აუცილებლად დავესწრები იქ, რაც იქნება, რა ვიცი, იოგის მომენტს. ხო, კიდე მეორე ამბავის არის რომ ანუ ეს იოგის ამბები, ანუ ღია შეხვედრები არის და არ ვიცოდი და გამომჩა, ანუ იყო 18-ში, 19-ში, იქნება 20-ში და 21-ში. მაგრამ ანუ 21-ში და 20-ში ვერ მოახერხებ. დღესაც ვერ მოახერხებ. ანუ გუშინ შეიძლებოდა რომ ცოტნა და უბრალოდ არ ვიცოდი. ხა. კიდევ ესე იგი მარიამ ჩხაპელი არის ტრენინგზე რაღაც სულიერი საკუთარი თავის განვითარების და მითხრა რომ შესაძლებელია ერთი დღე რაღაც გარკვეულ მომენტში რომ დაგპატიჟოთ. მე და მარიამ ბლანკს გითხრა. მე საერთოდ როგორ გითხრათ, ძალიან არ მიყვარს რამის სხვისგან სწავლა. ოღონდ ეს არის ანუ სულიერი მოძღვრება, ანუ სულიერ მოძღვრებას რაც ეხება რა. ჩადი, ჩადი ძირს, ჩადი. აი როგორ გითხრათ, აი ძალიან სწორად რომ გამოვთქვა და სწორად რომ გამიგოთ, უფრო სწორად ძალიან მიყვარს სხვისგან სწავლება, ოღონდ როგორ, როდის იცით, როცა მე ამისთვის ვარ მზად. ანუ მე ვთვლი რომ თუ მაგალითად ადამიანისად არ არის რომ მიიღოს ინფორმაცია, ამ ინფორმაციას უბრალოდ ვერ მიიღებს. ანუ რაცა უნდა ტრენინგზე წავიდეს, ვიცა უნდა უსმინოს, ანუ თუ საჭირო დრო და საჭირო ადგილი არ არის ამ ადამიანისთვის, ამ ინფორმაციას ვერ იღებს. თუ შენთვის საჭირო დრო და ადგილი დადგა, მერე იქნება ეს ტრენინგი, თუ იქნება ეს ინფორმაცია, რომელიც ღია, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი ინფორმაცია ღია, ჩვენ უკვე შეგვიძლია შევიწოლოთ ის ცოდნა, ვისთვისაც მზად ვართ. ამიტომ მე ცხოვრებაში არცერთ ტრენინგზე არ ყოფილვარ, რომ ვთვლი რომ ყველაფერი შემიძლია ჩემით შევისწავლო, თუმცა მიმაჩნია არსებობენ იმ გურუები, რომლებიც არიან ძალიან ბრძენნი, ანუ მე გურუს ვეძახი ერთადერთ ადამიანს, რომელიც არის ძალიან ბრძენი ადამიანი. არა, აი მაგალითად მარიამ ბლანკმა და მე ვისაუბრეთ და მან თქვა რომ გურუს ვეძახი მე ინგლისურის მასწავლებელსაც, მათემატიკის მასწავლებელსაც. ანუ ყველა ადამიანს, რომელიც ცოდნას ატარებს და გადმოსცემს. მაგრამ ჩემთვის მაგალითად ადამიანი, რომელიც უბრალოდ ცოდნას გადმოსცემს, მაგრამ ადამიანს, რომელსაც სიბრძნე არ აქვს, მე არ აღვიქვამ გურუს. ანუ მე თუ ფულს გადავიხდი, ანუ დღევანდელობაში უკვე, მე თუ ფულს გადავიხდი, ფულს გადავიხდი მხოლოდ გურუსთან. და ასე ვთვლი. დანარჩენი ყველაფრის სწავლა შემიძლია ჩემით, ხო? ალბათ უფრო მეტ დროს და ენერგიას დავხარჯო, მაგრამ არ მენანება ხოლმე დრო და ენერგიის დახარჯვა ამისთვის. და ერთ-ერთი, ვისაც ძალიან პატივს ცემდა, ვისგანაც შემიძლია რომ მე მივიღო და ვისწავლო, ეს არის რა თქმა უნდა გურუები, ბრძენი გურუები. და მე არ ვიცი როგორი ტრენინგია მარიამთან ეხლა სადაც გადის, თუმცა თვითონ ძალიან ძალიან კმაყოფილია და აქედან გამომდინარე ვარაუდობ რომ ალბათ ძალიან შესანიშნავია, ძალიან აღფრთოვანდი მისი შემოთავაზები, ანუ ძალიან მაინტერესებს იქ რა დამხდება. ან ძალიან დიდი ინტერესი მაგ ასე მგონია რომ დიდი შანსია რომ ეს ბრძენი გურუ დამხდეს. ოღონდ საქმე იმაშია რომ ეს არის 21-ში,
21-ში მეხარით თუ გამზადების დღე მაქვს. ხოლე გავარკვეოთ რო როდის არისო და თუ დროში დამემთხვარო საღამოს არის დღის მეორე ნახევარში. მაშინ აუცილებლად წავალ. და ანუ ძალიან გამიხარდა რომ შემომთავაზა. ძალიან დიდი მადლობა მარიამ. და ძალიან ასე აკაცკაცებული ვარ მაგასთან დაკავშირებით. ანუ აი მაგალითად იოგაზეც მინდა ხო წასვლა. რაღაცნაირი ჩემებური შეხედულება მაქვს მოკლედ. მაგალითად ფსიქოთერაპევტთან არ წავალ. მე თვითონ ჩავიქექები, მაგრამ აი იოგაზე, აი ამ გურუსთან, თუ გურუ არა თქმა უნდა, რომელსაც აქვს სიბრძნე, აი ეგეთებთან სიამოვნებით, კი, სიამოვნებით. არ ვიცი, შეიძლება არასწორია შეხედულება. მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ფსიქოლოგიურად შენი თავის სადავეები შენ უნდა კონდეს და შენ უნდა ისწავლო შენ თავის მიმართვა, შენ უნდა ისწავლო შენი ბლოკების გახსნა, შენ უნდა ისწავლო საკუთარ თავთან დიალოგი, რომ აი რატომ ჭირს ახლა ეს, რა მჭირს, რა შევცვალო, რა გავაკეთო, რა უშველო. თუ მიუყვები ამ შიშს და ამ გაჭირვებას, მაშინ ეს სად მიმიყვანს? და აი ასე შემდეგ რა. ეს მიმაჩნია სწორი. ახო, ხოლო აი ბრძენმა გურუმ კიდე შეიძლება ერთი ისეთი სიტყვა გითხრას, რომ ვაფშე მიმართულება შეგეცვალოს და საერთოდ მე მჯერა, რომ ეს ბრძენი გურუ შეიძლება იყოს ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც ცხოვრებაში შეკვდა, რომელიც ბრძენია. მე მჯერა, რომ ჩვენ ცხოვრებისგან ვსწავლობთ და რომ ძალიან ბევრი გურუ ისე ცხოვრობს და ისე კვდება, რომ ფულს არ იღებს ამაში, ანუ თვითონ სწავლობს ძალიან დიდ ბევრს სიბრძნეს, სამყაროსეულს და აძლევს გარშემო მყოფებსაც იმ ადამიანებს, ვისაც შეუძლიათ ამის მიღება, იმიტომ რომ თუ მზად არ ხარ, როგორც უკვე ვთქვი, უბრალოდ ვერ გაიგებ და ვერ დაინახავ. ხო, უკეთ რაღაც ასეთი პოზიცია და კიდე რა მინდოდა? ხო, კიდე მინდა, რომ სანამ წავალ აუცილებლად დავაგემოვნო კეჩუპები, მახერების კეჩუპების დაგემოვნება მინდა დღეს. ვერაფრით ვერ დავაგემოვნე აქამდე, იმიტომ რომ რასაც უნდა მივატანო, ის პროდუქტები არ მინდოდა. ანუ ან კარტოფილი, ან სოსისი, ან პელმენი, ან სხვა ვერაფერი წარმომიდგენია. და რატომღაც არც ერთი მაგ პროდუქტაგან დიეტა არ მინდოდა. მაგრამ სანამ წავალ სოფელში, აუცილებლად მინდა, რომ გადგემ მაგ გასასინჯოს, რა ვიცი, რაღაცა გასაკეთებელი მაქვს, არ მინდა, რომ ეს, რა ვიცი, რაღაც გასაკეთებელი და გეკტვირთი წავიღო თან. მინდა, რომ დღეს აუცილებლად გადავიღო ეგ ვიდეო დიდ არხზე. ხო. ფესორ ჩიპს რაც შეეხება, მენა მუსრიებლება უკვე, გემრიელია და რავი, იმდენი იყო და ცოტავდება და ომი მაქვს, რომ მეთქი ამდენი არ ჭამოთ. ხო. ძალიან მიხარია, რომ ჩემი და თეოს ვიდეო მოგიწონათ. თურმე მიგვამსგავსეთ კიდეც ერთმანეთს. ბევრს მოგეწონათ ადგილიც, მაგრამ აი ხათუშკაშენ დამიწერე, რომ ის არისო, რა ქვია, კუტრო ადგილიაო და იცი რა, ვიზუალურად არის, მაგრამ ანუ იქ რო ჯდები, აი სიმყუდროვის შეგრძნება არ გეუფლება. Ну, მე არ დამუფლებია გარემოს გამო. შესაბამისად, ვერა ისეთი ადგილი. საჭმელებიც მაგრამ ანუ ფასი ხარისხი ნორმალურია. აი ეგ ამთავარი. არასდროს არ უნდა გავიწყდეს ხოლმე, როცა ვაფასებთ რაღაცას, ფასი და ხარისხის ხსენება და აღნიშვნა. ძალიან მომწონს ეგ, როგორ თქვა, რომ გაიხსნა ჩვენში ეგ ამბავი, რომ ანუ მივდივართ და სხვადასხვა ადგილებში, მინდა რომ ვიარო სხვადასხვა ადგილებში თბილისის,
ვიცოდე რომელია ყველაზე გემრიელი კაფე, სად არის ყველაზე გემრიელი რაღაც, მაგალითად დამიწერეს კომენტარებში ყველაზე გემრიელი ტირამისუ თბილისში, მე პირადად დაინჰოლში მიჭამიაო და საერთოდ მინდა მივიდე დაინჰოლში და გავსინჯო თუ როგორი ტირამისუა ის. ხო, და აი ასე შემდეგ. კიდევ ის თქმა მინდოდა. ხო, კიდევ ძალიან ბევრი მწერს, ძალიან ბევრი. ძალიან ორად იყოფა აზრი იმაზე, თუ დაქალს ან მეგობარს თქვა ხალატობს, ხმარი და შენ ნახე, უნდა უთხრა თუ არა. ზოგი ამბობს, რომ ანუ ეს თეოს პოზიციას იზიარებს, რომ ეს ადამიანი თვითონ უნდა დაინახოს და რომ თუ არ ხედავს, ესე იგი არ უნდა. მაგრამ მე ვთვლი, რომ შეიძლება იყოს რაღაც მომენტი, როცა მაგალითად ადამიანები თვითონ როგორებიც არ არიან, ვერ წარმოიდგენენ, რომ სხვა ეგრე მოექცევათ და შეიძლება შენ ის ძალიან ენდობოდე. და არც დაუშვებდე იმას, რომ ადამიანი ღალატობს. რავი, აი ჩემთვის პირადად წარმოუდგენელია, თუ ადამიანი არის ჩემთვის ანახლობელი, ახლა თუ ვიღაცა ნაცნობია აღდათაროეთ, იმიტომ რომ ჩემი საქმე არ არის, მაგრამ თუ ადამიანი არის ჩემი ანი, აუცილებლად ვეტყვი, ოღონდ აუცილებლად, რა თქმა უნდა, ისე კი არა ფარაუდის დონეზე, ანუ გარკვეულად, ასე ვთქვათ, და აუცილებლად ვეტყვი. და მეც, ანუ მენდომება, რომ მიხარ, უფრო მეტიც, აი ჩემი და ქალისგან, ან მეგობრისგან ძალიან ღალატად აღვიქვა ღალატის მონაწილეობას, როგორც რაღაცა იცოდეს და არ მითხას. უნდა ჩავთვლიო, სულ ერთია მისთვის ჩემ ბედი, ის რომ მე ტყუილში ვცხოვრობ, მისთვის სულ ერთია. თუმცა მესმის იმათი პოზიციაც, ვინც ამბობს, რომ ანუ ეს ძალიან პირადულია, შეიძლება სულ არ უნდა ადამიანს, რა ამ მის ასეთ ძალიან ღრმა ინტიმურ საკითხზე ისაუბროს შენთან, ხო? მაგრამ ისევ და ისევ იქ მივიდა, რომ თუ ძალიან ახლობელია ჩემთვის, რატომ არა? და თუ ძალიან ახლობელი არ არის, არც ვეტყვი. რაღაც ასე. ისულა. შავ, რა ქვია, ულვაშა კატა შენ. შენ შავ ულვაშა შენ. შენ ალერსია შენ. ჩი. აი, ზიაყრულებულო კატა შენ. მე შინია ამის დაბანა, იმიტომ რომ ნუ მაინც გარეული კატაა და მე მგონია დამკაცრავდა. და კიდე უფრო მე შინია იმის, რომ გამექცა, იმიტომ ბავშვობაში ჩემი კატა რო დავბანე. საერთოდ კატების დაბანა სწორად არ მიმაჩნია. ანუ კატა არის ველური ცხოველი და თან სუფთაა ძალიან და თვითონ იზუფთავს თავს. აი, წყილების საწინააღმდეგო იმის დასმა კი, მაგრამ ტკიპის მოცილებას, მაგრამ ზედმეტი უწუწუები არ მიყვარს მოკლედ. და კატუსის არა აქვს საჭიროება დაბანის, იმიტომ რომ არ უმშობია. არა, აქ არ ამოხვიდა. არ უმშობია. ამან რო გააჩინა ბავშვები, იმის მერე აქვს სუნი. ხო, და მინდა რომ დაუბანო. მაგრამ ანუ მეშინია ერთი იმის, რომ დამკაცრეს, მაგრამ მაგაზე მეტად კიდე მეშინია იმის, რომ გამექცა. ბავშვობაში ჩემ კატას რომ მოუნდომე დაბანა, გამექცა. და მეზობლების სარაიების თავზე შეჭდა. ეს მეზობლების სარაია იყო ძველი შიფერი რო იყო, იცით, აი ნაცრისფერი რაღაცა, ეგეთი. და ანუ ტყდებოდა, ანუ ზე თუ ახვიდოდი, ბავშვები ადიოდნენ ხომ ეგ ხილი იყო, მაგრამ ტყდებოდა. ხო, და იქ რო ავიდა, ვხედავ, რომ ზის და ამ საპნიანს იწყებს ალოკვას და სუ დამავიწყდა, რომ შიფერი ჩამიწყდება, რა მომივა. ჩემი ბროწეულის ხე იყო გადაწეული იქ იდგენ და ჩემ ბროწეულზე ავედი, ბროწეულიდან გადავედი, ალერსით ნელა მივედი, ჩქარ არ მივედი, ვარ გაქცეულა, ჩამოვიყვანე, ჩამოვათრი ეგიან და ძლივს ბაი, ბიში და ომით გადავავლე წყალი. ხო, ჩემს კატას და ესე იყო. ესე იყო ეკამბო, ესე იყო ეკამბო, ესე იყო. კრუტო, მე
სტატუეტკა კატა სავიცის სტატუეტკა კატა ეს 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 მაიმუნი კატა ეს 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 ახლა წავალ შეფასებო ცოტა ხანი მარტო დავრჩები ჩემ თავთან და აი ამ დიდებულ სამყაროსთან და მედიტაციით დავკავდები და მე ვევიტასთან და აბრუნდა კარგ დღეს გისურვებთ მიყვარხართ ძალიან და ჩოებით გემში თავებით ბაკა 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 უიმე. Ай, не так.